საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ კრასნოდარის ოლქში ქართული სამაშველო ჯგუფის გაგზავნასთან დაკავშირებით მზადყოფნა გამოაცხადა. განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებ-გვერდზე გამოქვეყნდა. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით კრასნოდარში წყალდიდობას 150 ადამიანი ემსხვერპლა, ასე მეტი კი დაშავებულია. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა 9 ივლისი ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე გლოვის დღედ გამოაცხადა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო სამსახურმა მიიღო დავალება, რის საფუძველზეც ჩვენი მაშველები მზად არიან რუსეთის ფედერაციაში მომხდარ წყალდიდობასთან დაკავშირებით გაფრინდნენ ან გაემგზავროთ ზღვით, რათა დახმარება აღმოუჩინონ დაზარალებულ მოსახლეობას. ასევე ჩვენ მზად ვართ ჰუმანიტარული დახმარება გაუწიოთ მათ.